საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ელგუჯა ხოკრიშვილმა სარფში მიმდინარე ნაპირსამაგრის სამუშაოები დაათვალიერა და პროექტის მსვლელობის დეტალებს ადგილზე გაეცნო. ნაპირსამაგრის სამუშაოებს სარფში შეპესე სახელმწიფო სამშენებლო კომპანია აწარმოებს. სანაპირო 2 კილომეტრის მანძილზე ტეტრაპოდებით მაგრდება ნაპირის მიმდებარე მთიან ტერიტორიაზე სატრანსპორტო მოძრაობის შეფერხების პრევენციისთვის, ქვის წვენისაგან დამცავი ბადე ეწყობა. სანაპირო ზოლის გამაგრებისა და მოწყობის შედეგად ტერიტორია დაცული იქნება დატბორვისა და დაზიანებისაგან. პროექტის განხორციელების შემდეგ გზაზე მოძრაობა უსაფრთხო გახდება როგორც ადგილობრივი მოსახლეობის, ისე სატრანზიტო გადამზიდავებისთვის. საერთაშორისო მნიშვნელობის სენაკი ფოთის სარფის საავტომობილო გზის გასწვრივ მდებარე სანაპიროზე მიმდინარე სამუშაოები სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 30 მილიონ ლარს შეადგენს. აღნიშნული მასალა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მოგვაწოდა. ხორციელდება ეგრეთ წოდებული ტეტრაპოდების ჩალაგება ზღვის სანაპიროზე, რომ სავარაუდოდ პრევენციულად დავიცვათ საბაჟო და მისასვლელი გზა. ასევე პარალელურ რეჟიმში ხორციელდება დამცავი ბადის მოწყობა მიმდებარე მთის ტერიტორიებზე, რომ ქვის ჩამონაშალით არ მოხდეს გზაზე მოძრაობის შეფერხება. პროექტი დასრულდება სავარაუდოდ 500 სამუშაო დღის განმავლობაში. 2 კილომეტრამდე მონაკვეთი არის ეს, რამდენჯერმე აქვს წყალს აღებული შტორმების დროს სეზონზე. სამუშაოების ღირებულება არის დაახლოებით 30 მილიონი ლარის. ეს არის ყველაზე მასშტაბური პროექტი საქართველოს მასშტაბით. სამუშაოები მიმდინარეობს ტემპში და ვადებში იქნება დასრულებული.